ერთ ბედნიერ დღეში გავცვლი ყველაფერს. სიყვარულსაც ცრემლიანი დავტოვე. აკრძალული ყველა კარი შევაღე, სადაც დამხვდა მტანჯველი სიმარტოვე. ჩემი სითბო გაყინული მგონია, ჩემი ყველა საქციელი უხეში. ამ ქალაქში მეფობს ეიფორია, თავჩარგული ბედის წერის უბეში. მე არ ვიცი ვინ ჩემია, ვინ არა, სამუდამოდ რომელ გულში მოვხვდები. ნეტა ერთხელ გულით გამაცინა და მერე შენი ოცნებებით მოკვდები. უშენოდ მგონი მოკვდები, უშენოდ მგონი მოკვდები, უშენოდ მგონი მოკვდები.